საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ხარაგაულში, ზესტაფონში, ჭიათურასა და საჩხერეში ქართული ოცნების ადგილობრივ აქტის მაჟორიტარობის კანდიდატები წარუდგინა. პრემიერმა შეხვედრაზე ყურადღება ხელისუფლების მიერ 4 წლის განმავლობაში გატარებულ პროექტებზე გაამახვილა და აღნიშნა, რომ მათი განხორციელება სამომავლოდ გაგრძელდება. რაზე ისაუბრა პრემიერმა იმერეთში ქართული ოცნების აქტივთან შეხვედრაზე, ნახეთ ირაკლი აკობიას რეპორტაჟში. ხარაგაული, ზესტაფონი, ჭიათურა და საჩხერე, ეს ის ქალაქებია, სადაც გიორგი კვირიკაშვილმა დღეს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები პირადად წარადგინა. ქართული ოცნების თავმჯდომარის შეხვედრები პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის წევრებთან ხარაგაულით დაიწყო. გიორგი კვირიკაშვილმა კობალ ურსმანაშვილის წარდგენისას განაცხადა, რომ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს ყველაზე კარგად იცნობს. კობა გახლავთ, აქაური კაცი, თქვენიანია, ყველაზე კარგად იცის თქვენი ტკივილი, თქვენი სიხარული და ის იქნება ყველაზე კარგი ხმა, ყველაზე ხმამაღალი ხმა თქვენი საქართველოს პარლამენტში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბატონი კობას ხელმძღვანელობი ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობისთვის პროექტები განხორციელდა საკმაოდ აქტიურად, ძალიან დიდი ნდობა აქვს საზოგადოებისგან და ფიქრობთ, რომ ნამდვილად იქნება გამარჯვების მომტანი მისი საქმიანობა და კიდევ ერთი ისეული პარლამენტარი შეემატება ჩვენს რიგებს. ქართული ოცნების ხარაგაულის მაჟორიტარობის კანდიდატი ხარაგაულის გამგებლის თანამდებობაზე მუშაობდა. კობალ ურსმანაშვილის განცხადებით გამარჯვების შემთხვევაში ადგილობრივების პრობლემების მოგვარებაზე ისრულებს. ცხადია, ამ საარჩევნო ოლქში იმ ამომრჩევლებს, რომლებიც დიდი მოლოდინით არიან განწყობილი ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებისადმი, ყველას აბსოლუტურად მოლოდინებს გამომართლებთ. მოქალაქეთა დასაქმება, ეს იქნება ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და სოციალური მიმართულებები, რაც ძალიან კარგად მოწესრიგდა ამ წლების განმავლობაში და უფრო და უფრო მეტად დაიხვეწება ეს ყველაფერი. დღესვე გიორგი კვირიკაშვილმა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად შალვა კიკნაველიძე ზესტაფონელებს წარუდგინა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კიკნაველიძე პარლამენტის წევრია, თუმცა საკანონმდებლო ორგანოში სიარულის ნაცვლად დიდ დროს ზესტაფონში მოსახლეობასთან შეხვედრებს და მათი პრობლემების გაცნობას უთმობდა. ჩემთვის კარგადაა ცნობილი ყველა ის პრობლემა და ყველა ის გამოწვევა, რაც ზესტაფონს და ზესტაფონებს აწუხებს. და შესაბამისად მაქვს ამბიცია, მაქვს სურვილი ვიყო დეპუტატი, რომელიც 24 საათის განმავლობაში იქნება თითოეული ზესტაფონელი ოჯახის კომაგი, მხარდამჭერი, თითოეული ზესტაფონელის მეგობარი. მათი გამარჯვება, პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გამარჯვება, ეს იქნება სრულიად ჩვენი საქართველოს, ჩვენი ქვეყნის გამარჯვება, რადგან პარტია ქართული ოცნება გახლავთ ის ძალა, რომელმაც გარდატეხა შეიტანა 2012 წელს, შემოაბრუნა ქვეყანა, შეიძლება ითქვას, სიკეთისკენ. და ეხლა მთავარი და მნიშვნელოვანი არის სრაფი განვითარება, რომ თითეული ოჯახის, თითეულ ოჯახში, თითეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე მიგრძნოს კეთილდღეობა. გიორგი კვირიკაშვილმა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები ჭიათურისა და საჩხერის მუნიციპალიტეტებში წარადგინა. საპარლამენტო არჩევნებში ჭიათურაში სულხან მახათაძე მიიღებს მონაწილეობას, რომელიც ასევე მოქმედი გამგებელია. რაც შეეხება საჩხერეს, საპარლამენტო მანდატისთვის პაატა კვიჟინაძე იბრძოლებს. ჩვენ ვართ გუნდი, რომელიც განახლებულიც არის, შედგება ძველი მებრძოლებისგანაც და ერთად დარაზმულები ერთ გუნდად ამას აუცილებლად გავაკეთებთ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ დავამკვიდრეთ სრულიად ახალი კულტურა არჩევნების საქართველოში და ჩვენ არ ვყოფთ ქვეყანას ბანაკებად. ჩვენ ის გვინდა, რომ ყველა ადამიანი ჩაერთოს აი ამ ერთ მიზიდულობის ცენტრში და ერთად ავაშენოთ უკეთესი ქვეყანა. შევეცდები, რაც შეიძლება ჩვენი ძალები დღეს გააკეთეს, ყველაფერი გავაკეთოთ რაიონში ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად, მაგრამ მთავარი საქმე იქნება პარლამენტში. ჩვენ უნდა შევძლოთ გარღვევა მოხდინოთ ეკონომიკაში, ჩვენ უნდა გავიდეთ ორციფრიან ეკონომიკურ ზრდაზე. აი ამ შემთხვევაში შეიძლება რეალურად საქართველოში ყველა პრობლემა გადაიჭრას. პაატა კვიჟინაძე არის ეროვნული მოძრაობიდან, ლიდერი იყო საჩხერეში, აქ თავის დროზეც ახალგაზრდობის დროს, დღეს არის მაჟორიტარობის კანდიდატი. მე ვფიქრობ, ისეთ ქალაქს როგორიც საჩხერია, პაატას მაჟორიტარული კანდიდატობა დაამშვენებს. პაატა კვიჟინაძე საჩხერისთვის უცხო არ არის, მე პირადად მასთან ნაცნობობას მაკავშირებს. ეროვნული მოძრაობიდან მოდის, ღირსეული საჩხერელი და ღირსეული ქართველი ვარ და დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად შეძლებს იმ ტვირთის აღებას, რასაც მაჟორიტარობა ჰქვია. საჩხერეში დავიბა და საჩხერეში გავიზარდე. მივესალმები ნამდვილად. პედაგოგი ხავდა დედა, წარმატებული ოჯახის შვილი. უსურვებს ისლას, გამარჯვებას და იმედის თვალით შეყურებს ყველა საჩხერელი. ქართული ოცნების თავმჯდომარე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს ხვალ თერჯოლის, წყალტუბოსა და ტყიბულის მოსახლეობას წარუდგენს.